გამარჯობათ. მე თამარ კიკალეიშვილი ვარ, არქიტექტორი დიზაინერი. დღეს ჩემ აგარაკზე ვიმყოფებით და მინდა გავაკეთო ავეჯი ჩემი ეზოსთვის. და რაც მთავარია, ისეთი მასალისგან, რომელიც არ დამიჯდება წვრილი. დღეს ჩემი ამოცანა არის, რაც შეიძლება მარტივად, მალე და ნაკლები დანახარჯით დავამზადო გარე ავეჯი. ამიტომ დღეს შევარჩიე ხის პალეტები, რომლებიც ნებისმიერ მშენებლობაზე იშოვება, ადვილად მონტაჟდება ერთმანეთზე, მხოლოდ დასამუშავებელი არის მისი ზედაპირი სპეციალური ლაქით ან საღებავით. პირველ რიგში მინდა ხის ზედაპირი დავამუშავო ელექტროსალაშინით, რომ მისი ზედაპირი უფრო გლუვი გახდეს. პალეტები იმის საშუალებას იძლევა, რომ სხვადასხვა კომბინაცია გაკეთდეს ავეჯის, მაგრამ დღეს გავაკეთებ ერთ სავარძელს და ჟურნალების მაგიდას. მე მინდა რომ მხიარული ავეჯი გამოვიდეს, ამიტომ სხვადასხვა ფერში შევღებავ ხის ნაჭრებს. საღებავებს, რომლებსაც ვიყენებ, არის დამზადებული აცეტონის ბაზაზე, რადგან მალე შრება შედარებით სხვა საღებავებთან. სავარძლისთვის სჭირდება ზურგი, ამიტომ ერთ პალეტს ავიღებ, გავუყოფ ორ ნაწილად და გამოვაკეთებ როგორც სავარძლის ზურგს. ახლა უნდა დავამაგრო. სავარძელი უფრო კომფორტული რომ იყოს, ამიტომ ავეჯის ღრუბლისგან გავაკეთებ ბილ დასაფენს. ღრუბელი რო გავავამაზე, ამისთვის ვიყიდე შინდისფერი ნაჭერი და ახლა შემოვაკრავ სტეპლერით ძალიან მარტივად. ბოლოს შტრიხები დაგვრჩა, ახლა მინდა რომ მინადავდო მაგიდაზე და გავაფორმო ბალიშებით სავარძელი. მე მგონი კარგი გამოვიდა, ძალიან მარტივად გავაფორმე ეზო, მივიღე სავარძელი და ჟურნალების მაგიდა. მე კმაყოფილი ვარ.